საღამოშვიდო პირდაპირ ეთერში მუშაობას განაგრძობს ტელეკომპანია რიონი საინფორმაციო სამსახური დღის მთავარი გამოშვებით. სტუდიაში ლაშა გაგუშიძე და ნატალი რევიშვილი მუშაობს. საღამოშვიდო დღეს თქვენ პროგრამაში ნახავთ. რა პროგრამები განხორციელდა 2013-14 წლებში იმერეთის რეგიონში, გაიგეთ დღის ამბებში. წარმატებული წელი იყო გარდამავალ ეტაპზე იმერეთისათვის და ვიმედოვნებ 2015 წელიწად უკვე იქნება ის პერიოდი, როდესაც ჩვენ ყველარი ორგანიზაცია დასრულებული გვექნება. კვლევის პრეზენტაცია ქუთაისში, როგორია ხელისუფლებისადმი თოფა დეტალები რამდენიმე წუთში. ამ კვლევაში საზოგადოებრივი სერვისების გარდა ჩვენ გავძამეთ მოსახლეობის კმაყოფილების დონეც ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობით. ფოტოკონკურსი ილო დასრულდა, დაჯილდოების ცერემონია ნახეთ დღის ამბების დასკვნით ნაწილში. ძალიან მომწონს და ძალიან აქტიურად ვიღებ მონაწილეობას ყოველწლიურად. იმერეთის გუბერნატორის და მინისტრების ორწლიანი ანგარიშის საზოგადოებას და ცვლილებების ორი წელი. რა პროგრამები განხორციელდა 2013-2014 წლებში იმერეთის რეგიონში და რა დაუჯდა პროექტების სახელმწიფოს თემას თეონა მელქაძე განაგზობს. ბების ორი წელი სასტუმრო ბაგრატი 1003-ში იმერეთის გუბერნატორმა საზოგადოებას საქმიანობის ერთწლიანი, ხოლო მინისტრებმა ორწლიანი ანგარიში გააცნეს. ზაზა მეფარიშვილის განმარტებით 2014 წელს იმერეთის რეგიონში 2066 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. საერთო ღირებულებამ კი 59,742,724 ლარი შეადგინა. მიმდინარე პროექტებისთვის რეგიონალური განვითარების ფონდიდან 35 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, ხოლო ადგილობრივი ბიუჯეტიდან 291,019 ლარი დაიხარჯა. კონკრეტულად იმერეთის რეგიონზე რომ ვისაუბროთ, ბოლო ორი წლის განმავლობაში უკვე განხორციელებული არის 358 მილიონი ლარის პროექტები, მიმდინარე გვაქვს 465 მილიონი ლარის პროექტები და დაგეგმილი, რომელსაც 2015 წლიდან დავიწყებ, დაახლოებით 233 მილიონს უტოლდება. აქ საუბარი არის როგორც საავტომობილო გზების რეაბილიტაცია მშენებლობის პროექტებზე, ასევე წყალმომარაგებისა და კანალიზაციის სისტემებზე, ასევე მყარინაჩენების მართვის და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, რომლებიც ხელშეუწყობს რეგიონში ტურიზმის პოტენციალის გაზრდას, ეკონომიკურ გაზრდას და სოციალური ფონის გაუმჯობესებას. წარმატებული წელი იყო გარდამავალ ეტაპზე იმერეთისათვის და ვიმედოვნებ 2015 წელიწად უკვე იქნება ის პერიოდი, როდესაც ჩვენ ყველარი ორგანიზაცია დასრულებული გვექნება და მთელი ძალისხმევა მიმართული იქნება იმ პროექტების განსახორციელებლად, რომელიც დღეს ცენტრალური ხელისუფლება მიმართავს იმერეთის რეგიონში და ასევე ადგილზე მუნიციპალიტეტები თავის ბიუჯეტებიდან ექნებათ განსაზღვრული ეს პროექტები. განსაკუთრებით საპასუხისმგებლოა, რომ იმერეთის რეგიონი მართლაც პირველად იწყებს ამ ანგარიშს და ამავე დროს თავად ჩვენი გუბერნია პირველად აბარებს ანგარიშს და ვიმედოვნებ, რომ გამოწვევას ჩვენ სრულყოფილად და საფუძვლიანად უპასუხოთ. 2013-14 წლებში იმერეთში ჩატარებულ სამუშაოებზე ანგარიში საზოგადოებას უშუალოდ სოფლის მეურნეობის მინისტრმა წარუდგინა. ოთარ დანელიას განმარტებით 2013 წელს იმერეთის მუნიციპალიტეტში სამთავრობო პროგრამის ფარგლებში 58,303 ჰექტარი მიწის ნაკვეთი დამუშავდა. 2014 წელს კი ჩატარებული სამუშაოები 7%-ით გაიზარდა. ჩვენი კუთხით მე მითხრა, რომ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს კუთხით და ამ სექტორის კუთხით ვითარდებოდა საქართველოში, აბსოლუტურად ყველა ეხება ქუთაისს. მათ შორის გახლავთ პროექტები, მათ შორის გახლავთ შესაჩუნებლობის ოფისი, რომელიც რამოდენიმე წელს წინ გავხსენით, მათ შორის გახლავთ ლაბორატორია და ყველა ის პროექტი, რომელიც პროექტების მართვის სააგენტოს ფარგლებში ხორციელდება, ასევე აკრედიტების ნაწილი, საგრანტო პროექტები. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დახმარებით იმერეთში დაიწყო გეგუთის ციხის რეაბილიტაცია. გელათის სამონასტრო კომპლექსში ჩატარებული სამუშაოები კი იუნესკოს ექსპერტებმა დადებითად შეაფასეს. როგორც მთელ საქართველოში, ასევე იმერეთში, მნიშვნელოვანეს რეგიონში ჩვენი ქვეყნის ძალიან ბევრი პროექტები არის დაწყებული და მიმდინარეობს. გელათის რეაბილიტაცია, გეგუთის რეაბილიტაცია, ხვამლის ინვენტარიზაცია, რაც გულისხმობს, რომ სრულიად ახალ დარგში გადავდივართ კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობის თვალსაზრისით და ეს რა თქმა უნდა იმერეთში იქნება. შესაბამისად დაახლოებით 15 ძეგლამდე გაკეთდა, ძეგლის რეაბილიტაცია გაკეთდა. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები მიმდინარეობს, რისი გაცნობაც გვინდა საზოგადოებისთვის და მომავალი გეგმებიც, მაგრამ მე ვფიქრობ მომავალ გეგმებზე უფრო მაშინ ვისაუბრებთ, როდესაც კონკრეტული ღონისძიებები იქნება დაგეგმილი. სახელმწიფო რწმუნებულებისა და მთავრობის წევრების პრეზენტაციების ციკლი იმერეთის რეგიონიდან დაიწყო და საქართველოს ყველა მხარეში გამართება. პრეზენტაციები საერთაშორისო პროექტ ღია მთავრობის პარტნიორობის ფარგლებში იმართება.
საზოგადოების მომსახურეობით მოსახლეობის კმაყოფილების დონე კვლევის პრეზენტაცია სასტუმრო რჩეულში გაიმართა. როგორია ადგილობრივი ხელისუფლებისადმი ნდობა და რამდენად კმაყოფილია საზოგადოება მათი საქმიანობით? დეტალები ჩვენ სიუჟეტში. როგორ მიეწოდება სახელმწიფო და მუნიციპალური მომსახურეობის სერვისები საქართველოს მოსახლეობას და რამდენად კმაყოფილია საზოგადოება ადგილობრივი ხელისუფლების მომსახურეობის ხარისხით? კვლევა გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-მა და კომპანია ACT-მ ჩაატარეს. გამოკითხვების შედეგად გაირკვა, რომ იმერეთში განსაკუთრებულ პრობლემას წყალმომარაგება და საკანალიზაციო სისტემის არარსებობა წარმოადგენს. გარკვეული პრობლემებია ჯანდაცვის სფეროშიც. აღსანიშნავია, რომ ამ კვლევაში საზოგადოებრივი სერვისების გარდა ჩვენ გავწამეთ მოსახლეობის კმაყოფილების დონეც ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობით, ნდობა ადგილობრივი ხელისუფლებისადმი და მათი მუშაობის ეფექტურობის შეფასებაც. ასევე მათი აქტიურობის, საზოგადოების აქტიურობის დონე სამოქალაქო ცხოვრებაში. კვლევა დაფინანსებულია გაეროს განვითარების პროგრამის UNDP-ის რეგიონული ადგილობრივი განვითარების ხელშეწყობის პროგრამის მიერ. ჩვენი დონორები არიან შვეიცარიის საერთაშორისო განვითარების და თანამშრომლობის სააგენტო და ავსტრიის საერთაშორისო განვითარების და თანამშრომლობის სააგენტო. კვლევის მიზანი იყო შეესწავლა მოსახლეობის კმაყოფილება ადგილობრივი მნიშვნელობის სახელმწიფო სერვისებით. კვლევის შედეგად ირკვევა, რომ ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან ერთად სუსტია მოსახლეობასა და ხელისუფლებას შორის დამაკავშირებელი გოლიც. პრეზენტაციაში მონაწილე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების თქმით, კომუნიკაციის ერთ-ერთ ნაკლად შესაძლოა არსებული თვითმართველობის კოდექსი ჩაითვალოს. თვითმართველობის იმ მოდელიდან, რაც წინა არჩევნების დროს ხორციელდებოდა და დღევანდელ მოდელს შორის აბსოლუტურად კონფიგურაცია არ შეცვლილი და მოსახლეობის ჩართულების კუთხით არანარი პლიუსის მხრივ და აი იმედი უნდა ვიქონიოთ, ახლა ჩვენ მოგეხსენებათ, რომ 1 იანვრამდე ვალდებულია საქართველოს მთავრობა პარლამენტის განსახილველად და წარუდგინოს ახალი კანონპროექტი მოსახლეობის ჩართულებისთან დაკავშირებით. ქუთაისის შემდეგ კვლევის პრეზენტაცია ოზურგეთსა და ზუგდიდში გაიმართება. სახელმწიფო ბიუჯეტის სერიოზული პრობლემების წინაშე 2014 წლის ეკონომიკურ და საბიუჯეტო მონაცემებზე განცხადება ნაციონალურ მოძრაობაში კეთდება. საპარლამენტო უმცირესობაში განმარტავენ, რომ უკვე მეორე წელია მთავრობა ბიუჯეტის დაგეგმვას და შესრულებას ვერ ახერხებს. ოპოზიციის დეპუტატი ზურაბ ჯაფალიძე დარწმუნებულია, რომ ბიუჯეტი 700-800 მილიონით გაირღვევა. ნაციონალური მოძრაობა პენსიის 10 ლარით გაზრდასაც უსარგებლოდ მიიჩნევს, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ეროვნული ვალუტა ვარდნას განაგზობს. ოპოზიციის პროგნოზ 2014 წლის ბიუჯეტის 700-800 მილიონით გარღვევის შესახებ არ ეთანხმება მართველი გუნდი. პარლამენტში 2015 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტი უკვე შევიდა. 127 მილიონი ლარით არის გაზრდილი ჯანდაცვის ბიუჯეტი, რომელშიც გათვალისწინებულია პენსიის ზრდა 10 ლარით. ეკონომიკური ზრდა ის ტემპი ოქტომბერში შემცირებული არის 3.5%-ამდე. შეგახსენებთ, რომ ივლისში იყო დაახლოებით 7%, აგვისტოში იყო დაახლოებით 5%, სექტემბერში ჩამოვიდა 4%-ამდე. ჩვენი გათვლით, თუ მთავრობა ახალ წლამდე შეძლებს, რომ დაახლოებით იმდენივე შემოსულობები მიიღოს და იმდენივე გადასახდელები გადაიხადოს, რაც მან მოახერხა ნოემბრის თვეში, ანუ წინა თვეში, საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი შემოსულობების ნაწილში გაიღრევა დაახლოებით 700-800 მილიონი ლარით. თუ გახსოვთ, წინა მთავრობის დროს რა მასშტაბით შენებლობები ხორციელდებოდა ფეხბურთის მასშტაბით, აი ამ ყველაფერს ჯამს ჭირდებოდა 700-800 მილიონი ლარი. ეს არის ის თანხა, რითიც სავარაუდოდ წლევანდელი ბიუჯეტი კიდევ ერთხელ გაირღვა. პლუს ბიუჯეტი კი არის ძება ეკონომიკის გაზრდის ხარჯზე. ჩვენმა მთავრობამ ყველაზე მარტივი გზა აირჩია. ერთი აიღეს ისევ სესხი და ეს არის თქვენი გადასახდელი, აი თქვენი და ჩვენი ერთად. ორი საუკეთესო წელი უნდა ყოფილიყო ქართული ოცნების დაპირებული. 3 მილიარდი სესხი ავიღეთ იმის მაგერად, რომ ეკონომიკა 4 მილიარდით გაზრდილიყო და მეორე გადასახადები გაზარდა ჩვენმა მთავრობამ. თუ ბიუჯეტში არ იქნებოდა გათვალისწინებული ფუფუნება, რა თქმა უნდა შესაძლებელი ყოფილიყო პენსიის ზრდა და ეს 10 ლარიანი პენსიის ზრდა უკვე შეჭამა ინფლაციამ. არ ჩანს, რომ გაირღვევა, ანუ შეიძლება რაღაც მოგების ნაწილში იყოს ნაკლები, მაგრამ ეს გადაფარავს სხვაში მეტობით. გარკვეული თანხა დააკლდება, ეს არ ვიცი 200 მილიონი იქნება 150, ეს გამოშთება მხოლოდ წლის ბოლოს და ამ ნაწილში რაც უკვე ჩანს, რომ ალბათ არ იქნება შემოსული, ეს არის სხვა გადასახადები, ეს არის ჯარიმების სანქციები. შეიძლება რამე იყოს გრანტების და სესხების ნაწილი, რომელიც თანა დაფინანსება ეს ნაწილში იყო პროექტების. პირველ რიგში ეს არ არის პენსია. პენსია ნორმალური ქვეყანა, ნორმალურ ქვეყანას უნდა კონდეს საპენსიო სისტემა,
სხვადასხვა ფორმები არსებობს და ამაზე უნდა დაიწყოს უკვე მუშაობა ეკონომიკის სამინისტრომ, ჯანდაცვის სამინისტრომ. ძალიან ინტენსიურად კეთდება აქცენტი ამ ათლარიან ზრდაზე, რომელიც რასაკვირველია საკმარისი არ არის. ზრდა ბოლო პერიოდში, ორი წლის განმავლობაში, მთლიანად საპენსიო ფონდის იყო 400 მილიონი ლარი. მომავალ წლიდან საპენსიო ფონდი არის 1,390 მილიონი ლარი. აბაშიძე კარასინის შეხვედრის ფორმატი არ გადაიხედება ამის შესახებ. პაატა ზაქარიაშვილმა მთავრობის სტომაზე განაცხადა. მინისტრი დასცენს, რომ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე ოკუპირებულ აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობასთან გაფორმებულ ეგრეთ წოდებულ სამოკავშირეო ხელშეკრულებას გავლენა არ მოუხდენია და აცხადებს, რომ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობის ფონზე აბაშიძე კარასინის ფორმატი მნიშვნელოვანია. აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებების ფორმატის შესახებ პარლამენტის ორი კომიტეტი მთავრობას საკუთარ ხედვას უგზავნის. ეს არის საგარეო ურთიერთობათა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის მიერ მომზადებული დოკუმენტი. არ მგონია, რომ ჯერჯერობით როგორც წესი შეხვედრის შეხვედრის შორის არსებობს ახალ გარკვეული პერიოდი. ამ შემთხვევაში ჯობია კითხვა დაუსვათ ბატონს ურაბს, იმიტომ რომ რაღაც იქნება მიზეზი, რის გამოც შეთანხმდნენ, რომ იყოს იანვარში ალბათ. თქვა ხომ არა ის ხელშეკრულებები, რომელიც გამოდგა? არა, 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 ეს ხელშეკრულებები აბსოლუტურად არის მორიგი, რიგითი, არ მას არავითარი არსებითი გავლენა არ ახდენს საქართველოს ურთიერთობებში. ასე რომ ძალიან თქო ამ ხელშეკრულებებიდან იმაზე მეც მოუშეკრული პირობებს, რაც ნამდვილად არა. შეფასება უნდა მოხდეს კანონული პერიოდის, ასე ვახციეთ რა პოზიტიური ხარები რაც შეიძლება განვითარდეს, საბოლოოდ რა როგორ შეიძლება განვითარდეს, რა ასპექტები მოიცვას ამ ფორმატმა. ამაზე იყო საუბარი და მთავრობამ შეფასება მისცეს. სტრატეგიაზე, შემდგომ განვითარებაზე უნდა იმჟღელონ მათ შორის ამ ფორმატის შეობით. ჩეჩობთ არ მიახსნულა ჩვენამდე, არ შეხება თვითონ ამ ფორმატს. ეს ფორმატი საერთოდ არ უნდა დაწყებულიყო და ჩვენ ამის შესახებ თავიდანვე ვაცხადებდით. ერთადერთი, რაც ამ ფორმატამ მოუტანა საქართველოს გულისხმობა აბაშიძე კარასინის მოლაპარაკების ფორმატს, არის ის, რომ შეუქმნით ილუზია საერთაშორისო თანამეგობრობას, თითქოს ჩვენ ვალაგებთ ურთიერთობას რუსეთთან და ამ ფონზე რუსეთი რეალურად ახორციელებს აფხაზეთის და სამაჩაბლოს რეგიონის ანექსიას. ზებნილი პირების უკრაინის ხელისუფლებაში ხილვა უხერხული იქნება, ასე გამოუხმეურა კახაკალაძე საქართველოს ყოფილი მაღალჩინოსნების უკრაინის ხელისუფლებაში შესაძლო დანიშნვის ფაქტს. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ ინფორმაციის დადასტურების შემთხვევაში მომხდარი საქართველო-უკრაინის პარტნიორობაში არასასიამოვნო პრეცედენტი იქნება. იგივე საცხადებს პაატა ზაქარიაშვილიც უკრაინული მედია საშუალებების თანახმად, უკრაინის მთავრობაში შესაძლოა საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნები დაინიშნონ. უკრაინული წყაროების მიხედვით ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე ალექსანდრე კვიტაშვილი, შენგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ კი ეკას ღულაძე განიხილება. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კი აცხადებს, რომ მას ვიცე-პრემიერის პოსტის შესთავაზეს, თუმცა მან უარი თქვა. გადაწყვეტილება დაველოდოთ ვერ მიღებული არ არის, თუმცა თვითონ ფაქტი რა თქმა უნდა არის არასასიამოვნო, რადგან აქ საუბარია ადამიანებზე, რომლებიც ფაქტიურად იმანი სცენარისტები, ძირითადი ავტორები იმ ძალადობრივი რეჟიმისა, რომელიც მათ შექმნეს თავიანთი ხელმძღვანელის მიხეილ სააკაშვილის მეთაურობით. თუ ასეთი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, რა თქმა უნდა ეს ტკივნეული იქნება ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან უკრაინა ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ მეგობარ ქვეყნად და მე ვფიქრობ ცოტა უხერხული და წარმოუდგენელი იქნება იმ ადამიანების ხილვა უკრაინის ხელისუფლებაში, ვინც დღეს იძებნება საქართველოს. მე ჩვენებარება რომ უკრაინის ხელისუფლება წავიდეს იმაზე, რომ სისხლის სამართალში ჩვენთან პირები შესთავაზონ პოლიტიკურ თანამდებობები, ხოლო ვისაც ვინც ორგანიზტის და ვიზეც არ არის სამართლის აღსრული, იქ ბუნებრივია უკრაინას თავის გააჩნია რაღაც გარკვეული ხედვები, თუმცა გამიკვირდება იმ პოლიტიკოსების დანიშნა უკრაინის მთავრობაში, რომლებმაც საქართველოს ჩააგდეს პრაქტიკულად რეფორმები და კოლაფსის წინაშე დააყენეს სახელმწიფო იმდენად, რომ საქართველოს მოსახლეობას მოუწია მათი სასწრაფოდ გადარჩევა. პროგრამას უცხოეთ ის სიახლეებით განაგრძობ. ჩვენ ვერ ჩავდებთ ასობით მილიონ დოლარს პროექტში, რომ მთელი შავი ზღვა გავიაროთ და ბულგარეთთან შევჩერდეთ. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა
გასადენის სამხრეთ ნაკადის პროექტის შეჩერების კომენტირებისას განაცხადა. პუტინის თქმით, გასადენის მშენებლობას ვერ დაიწყებს, ვინაიდან ბულგარეთის მხრიდან თანხმობა არ აქვს. პუტინის თქმით, თუ ევროკავშირს არ სჭირდება სამხრეთ ნაკადი, ის არ აშენდება და საკუთარ რესურს რუსეთის სხვა ქვეყნებში გადაანაწილებს. შეტაკებები მექსიკის ქუჩებში გაღიზიანებული დემონსტრანტების ერთმანაწილმა რამდენიმე შენობაზე განახორციელა შტურმი. ისინი ქვეყნის პრეზიდენტის გადადგომას ითხოვენ, რომელიც სწორედ დღეს აღნიშნავს პრეზიდენტის პოსტზე დანიშნვის მეორე წელს. დემონსტრანტები ქვეყნის ხელმძღვანელობას უმოქმედობასა და დაკარგული 43 სტუდენტის საქმის გამოძიების გაჭიანურებაში ადანაშაულებენ. ანალოგიური აქციები გაიმართა მექსიკის სხვა ქალაქებშიც. 30 ადამიანი დაიღუპა კენიაში ტერორისტების თავდასხმის შედეგად. ტერაქტზე პასუხისმგებლობა უკვე აიღო სომალურმა დაჯგუფებამ, ინფორმაციას არაბული ტელევიზიები ავრცელებენ. ტერორისტები ასეთი ფორმით კენიის მიერ სომალში შეიარაღებული მეომრების გაგზავნას აპროტესტებენ. 40-მდე ფრანგი ტურისტი დაშავდა კუბაში. ავარიის შედეგად ავტობუსი, რომლითაც უცხოელები მგზავრობდნენ, სატვირთო მანქანას შეეჯახა. ავარიის შედეგად ავტობუსი გადაბრუნდა. დაშავებული ტურისტები საავადმყოფოში გადაიყვანეს, მათგან 7-ის მდგომარეობა ამდრომდე კრიტიკულია. პროგრამას ადგილობრივი ინფორმაციით განვაგრძობთ. პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგი წულაია ქალაქში რამდენიმე ადგილას განთავსებულ უფუნქციოდ დარჩენილ საპირფარეშოებზე საუბრობს. მან მერიიდან ის ხელშეკრულება მოითხოვა, რომელიც მერიასა და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას შორის უნდა გაფორმებულიყო. თუმცა აღნიშნული დოკუმენტი მერიაში დაცული არ არის. წულაიას განცხადებით, ადგილობრივი ბიუჯეტიდან საპირფაროეშოებისთვის სერიოზული თანხა დაიხარჯა. აღნიშნულ საკითხზე მერიაში კომენტარს არ აკეთებს. შეკულება, რომელიც გაფორმდა მერიასა და წყალმომარაგების გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას შორის, რათა ამის საფუძველზე მე თვითონ მედავა სასამართლოდ და მე თვითონ მიმეწია რამესთვის და ჩემთან გასაოცრად მერიიდან წერენ, რომ აღნიშნული დოკუმენტი ქალაქ ქუთაისის მერიაში არ არის დაცული. Ну ესა თავხედობის აპოგია, უპასუხისმგებლობის აპოგია. კარგი, წინახელისუფლება შეცდა, დანაშაული ჩაიდენდა და ააშენა და არ გასცდა, გარგასცდა, მაგრამ ამდენი ხანია უკვე ხელისუფლებაში ხარ, ყოველ წუთში ბალკონიდან მიჩერები ხარ უფუნქციო, თითქმის უკვე დანგრევის პირას მილიონობით ლარ გადაყრი ტუალეტს და არ გიჩნდება სურვილი გაიგო ერთი რამდენი წლით აშენდა, ვინ ააშენა, რატო ააშენა, როდის უნდა გაიხსნეს, არ კითხულობ ამას, არ ეძებ დოკუმენტს. და არაფერი არ გაინტერესებს რა, კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ უსურია დღევანდელი ხელისუფლება ყოველგვარ გამოწვევების წინაშე. ქალაქის მერმა შოთამოლღულია კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად ასათიანის ქუჩის პირველ შესახვევში გზისაფარის სარეაბილიტაციო სამუშოები დაათვალიერა. გზასთან ერთად მოწესრიგდა სანიაღვრეებით. სამუშოები რეგიონალური განვითარების ფონდის დაფინანსებით განხორციელდა, რომლისთვისაც 97,000 ლარია გამოყოფილი. მიმდინარეობს, როგორც ხედავთ, სამუშაოები. ჩვენ წელს საკმაოდ ამბიციური გეგმა ჰქონდა და 60-ზე მეტი ქუჩა მოვაწესრიგეთ. ეს არის ერთ-ერთი ბოლო ქუჩა, რომელიც ათვალისწინებული იქნა და მოიძიეთ დაფინანსება. რა თქმა უნდა, ამინდია დამოკიდებული სამუშაოების გაგრძელება. აქამდე მოგცა ამინდება საშუალება. ჯერჯერობით არის ტემპერატურა იმ დონეზე, რომ დაიგოს ასფალტი, თუმცა ალბათ ცოტა ხანში უკვე შეწყვეტა მოგვიწევს, იმიტომ რომ როგორც კი დაეცემა ტემპერატურა, ჩვენ არ შეიძლება ის ხარისხზე გავლენა ქონიოს ამ ყველაფერს. ფოტოკონკურსი ILO 2014 დასრულდა. გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონია დღეს TBC ბანკის საგამოფენო დარბაზში მოეწყო. კონკურსი, რომელიც ქართველ და ებრაელ ხალხ შორის 26 საუკუნოვან მეგობრობას მიეძღვნა, წელს მერვე ჩატარდა. მასში პროფესიონალ ფოტოხელოვნებთან ერთად მოყვარული ფოტოგრაფებიც მონაწილეობდნენ. კლევანდელი კონკურსი განსხვავებული არის წინა წლების კონკურსებისაგან შედარებით, იმიტომ რომ აქ ფაქტურად მოხსნილი არის თემა თავისუფალი იყო, აბსოლუტურად მანამდე ქონდა ქუთაისთან დაკავშირებული თემა, ეხლა თემა თავისუფალი იყო. ამას გარდა კიდე ძალიან დიდი ინტერესი გამოთქვა ისრაელის საელჩომ და გამოგვიზანა თავის ნამუშევრები, ესა უფროსობად გამოფენის მასალები, რომელიც მათ ქონდათ ფოტოგამოფენაზე. უკვე მრავალი წელია ტარდება ფოტოკონკურსი ქუთაისის კულტურის და მერის კულტურის სამსახურის მიერ, რომელიც ძალიან მომწონს და ძალიან აქტიურად ვიღებ მონაწილეობას ყოველწლიურად. მე ვისალმები ამ ინიციატივას, იმიტომ რომ გარკვეული მხარდაჭერა ახალგაზრდა ფოტომოყვარულების და ფოტოგრაფების და საერთოდ ჩამოქმედი ადამიანებისათვის.
როგორც უკვე აღნიშნე, უკვე მე-13 მივიღე მონაწილეობა ამ კონკურსში, წელს წელს წარმოადგენ სამი ფოტო, რომლებიც წარმოადგენილია ამ კედელზე და მოსთაგან აი ამ ფოტომ პოვა გამარჯვება და აიმსახურა პირველი ადგილისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, თვითონ კონკურსის ორგანიზატორებს და ყველა ადამიანს, რომელიც ხარს მიჭერს ამ ჩემს საყვარელ საქმეების კეთებაში. აკაკიცერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მონაწილეობით სპორტული შეჯიბრება მოეწყო. 40-მდე ბენეფიციარი ერთმანეთს მკლავჭიდსა და ნარჩი დაუპირისპირდა. ტურნირში გამარჯვებულ მონაწილეებს დიპლომები და მედლები გადაეცათ. სპორტული ღონისძიება აღორძინება 2002-ის და ბოლდვიჟენის მხარდაჭერით განხორციელდა. მნიშვნელოვანია არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის, არა მარტო მათი უფლებების დაცვის დღესადმი მიზღუნი, არამედ მნიშვნელოვანია, რომ თვეში ერთხელ, სამ თვეში ერთხელ ჩადადეს ანალოგიური მსგავსი სპორტული ღონისძიებების სხვადასხვა სახეობებში, რაც უფრო გაუმარტივებს ამაცხოვრებას და მნიშვნელოვნად იქნება მათი საზოგადოებაში დამკვიდრება და იყვნენ საზოგადოების უფასოვანი წევრები. ძალიან დიდი მნიშვნელობის არის ასეთი ღონისძიებები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, იმიტომ რომ მათი ინტეგრირება ხდება საზოგადოებაში, ინტეგრაცია ხდება. ისინი ჩართლიან ამ ღონისძიებებში, ჩართლიან თავს საზოგადოებას უფასოვან წევრებად და რა ვიცი, ერთმანეთს ნახულობენ, ერთმანეთს იცნობენ და ამ ცხოვრებას იხალისებენ და გარეთ გამოდიან და თავს გრძნობენ ჩვეულებრივ ადამიანთან. ძალიან მოხარულია, რომ ასე მეგობრებს ვხედავდა და ახსიათურა დარდოვდეს ხელახლა ამ ღონისძიებები, რომ მიიღოს ყველა როგორ შეუძლებს მონაწილეობა. იმერეთის ადმინისტრაციული სამსახურის ინიციატივით სასტუმრო ბაგრატი 1003 ფოიეში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. წარმოდგენილი ნამუშევრების უმეტესობა სოციალურ საწარმოშია დამზადებული. გაყიდული ნივთებიდან შემოსული თანხაკი ახალი ნედლეულის შეძენას მოხმარდება. ინიციატივა იყო, რომ დღეს ჩვენ წარმოგედგინა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ნამუშევრების გამოფენა. დაგვიკავშირდნენ გუშინ ხოვეს წარმოგვედგინა ის პირები, რომლებსაც განსაკუთრებული ნამუშევრები აქვთ და დღეს იღებს ორი ჩვენი ბენეფიციარი მონაწილეობას და წარმოდგენილია მათი ნამუშევრები უკან. გარდა ამისა, ჩვენ წარმოვადგენთ სოციალური საწარმოს პროდუქციაც, რომელიც სწორედ ორიენტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და სოციალურად დაუცველი პირების დასაქმებაზე. ის აწარმოებს მისალოც ბარათებს და დღეს სახეზე გვაქვს ყველა პროდუქცია წარმოდგენილი. ქუთაისის ნაკრებმა კრივში წარმატებით იასპარეცა საქართველოს ჩემპიონატში. პირველობა მოკრივებმა არავის დაუთმეს 4 სპორტსმენმა სხვადასხვა წონით კატეგორიებში რთულ ორთაბრძოლები მოიგეს. შედეგით კმაყოფილნი დარჩნენ მწვრთნელებიც. სპორტსმენები ევროპის ჩემპიონატისათვის მზადებას აგრძელებენ. შემოწია 4 ბრძოლა, 4 შავატარო, ანუ წარმატებით, შემხვდა ძალიან გამოცდილი მეტოქეები, ძალიან ძლიერები, მაგრამ ღირსეულად გამომერზე და ჩამოვიტანე პირველი ადგილი. ვისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს ტრეინერებს ასეთი კარგი მომზადებისთვის და დიდი შრომისთვის, რომელიც ჩვენში ჩადეს. ქუთაისიდან იღებდა 9 სპორტსმენი მონაწილეობას, აქედან 4 სპორტსმენმა, რომან თავაძემ, ჯემალ შალამბერიძემ, ამირან მარგველაშვილმა და მიხეილ ბახტიძემ დაიკავეს პირველი ადგილები. ერთი გვაქვს მეორე ადგილი და სამი მესამე ადგილი. ჩვენმა მოსავლეებმა ძალიან კარგად, ქალაქ ქუთაისის ნაკრების ბიჭებმა ძალიან კარგად მიიღეს მონაწილეობა. აიღეს, ავიღეთ გუნდურში პირველი ადგილი და რა ვიცი, გავხდით საქართველოს თასის მფლობელები, ჩემპიონები. პროგრამის ბოლოს ნახოთ ყოველდღიური დღის ამინდის პროგნოზი. Thank you.
ამ დროისათვის ჩვენ ხალხთ არსებული ყველა ინფორმაცია გაგაცანით, ჩვენ ხვალ ცხრის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებით. შვიდობიან ღამის გისურვებთ, ნახვით.